საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა ჯარის ქალაქი დაათვალიერეს მახათას მთაზე უპრეცედენტოდ მასშტაბური ბინათმშენებლობის პროექტი, რომელიც პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით 2020 წლის ოქტომბერში დაიწყო, ოფიცრებისათვის საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას ისახავდა მიზნად და სამხედრო მოსამსახურეებზე ზრუნვის პოლიტიკის ფარგლებში განხორციელდა. საცხოვრებელი ბინების განაწილება ლოტოტრონის პრინციპის საფუძველზე მოხდა. მახათას მთაზე სამხედროებისათვის 7-სართულიანი 39 კორპუსი აშენდა, რომელშიც 1092 ბინა განთავსდა. სამხედროებმა საცხოვრებელი ფართის შეძენა სულადობის პრინციპის გათვალისწინებით უპრეცედენტოდ შეღავათიანი პირობებით შეძლეს. პროექტი განგრძობითი ხასიათის იქნება. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით განხორციელდა მასშტაბური პროექტი და აშენდა მახათას მთაზე ჯარის ქალაქი. Да, უკვე დასრულებული ეს პროექტი მოინახულეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა. Ჩვენ აუხსენით ის პირობები თუ რა პირობებში მოუწევთ ღირსეულად უკვე ჩვენს ოფიცრებს და ჩვენს სერჟანტებს ცხოვრება იმ დამსახურებისათვის, რომელიც მათ აქვთ სამშობლოს წინაშე და სახელმწიფო წინაშე. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს ჰქონდა შესაძლებლობა დაგვეთვალიერებინა ჯარის ქალაქი. თვითონ ეს უპრეცედენტო მასშტაბის პროექტი სხვა ინიციატივებთან ერთად არის იმის ნათელი დადასტურება, რომ ჩვენი ხელისუფლებისთვის თავდაცვის პოლიტიკის ღერძი არის ჯარისკაცი, ჩვენი სამხედრო მოსამსახურე, მათთვის ცხოვრების და სამსახურის ღირსეული პირობების შექმნა, მათი და მათი ოჯახების დაფასება.